Mi Minos'un fenerted. Dagi Brundit, Rusa Şengelias tanertat, rogorc qvelutvis, çveni proektis dasasruls, Tbilisi qo urtiertoba, çveni partneri, Rusa da, nu, mai dilidan. Mogesalmebi. Mogesalmebi, uperolis qovlisa da, dilidan me da mishavisaubret, khvalindel dgeze 26 maisia da, martlats eronuli dge da, titoli çven taganisis zalyan mishnelovani. Dare magari ganqoba. Ki, ganqoba qvelutvis amaglebuli da, itkvi kidevats, nakhe dilas ro moidiodi da tavisuflebaze ro chamovedi da მზადების პროცესს მე ცოტა ხანს ვუყურე რაღაც სხვანაირი ემოცია მოდის და სულ მეტირება ჯარის კაცებს რო ხედავთ სიცრემლები მარგება თვალებს და თითოეულ სამხედრო მოსამსახურეს ჩვენი ძალიან დიდი პატივისცემა და მოკლედ წინასწარ გვინდა ჩვენ სვანდას მაყურებელს სხვალინდელი დღე მივულოთ მართლაც დიდებული დღეა ხო და კი ნამდვილად და კიდე იცი რას დავაკვირდი რომ რაც ასაკი მემატება უფრო და უფრო რაღაც სხვანაირი განს და მე უფრო კი და აი ხლა უფრო გრძნობ თავს დამოუკიდებლად ვიდრე შეიძლება ცოტა ადრე აი ბავშვობაში და რაღაცა იმის მიუხედავად რომ 1918 წლიდან ვზეიმობთ ხან ვერ ვზეიმობთ ხან რაღაცა ხო 1918 წლიდან ხელი ხო ძალიან ხო ისტორიული მოვლენები ისე განვითარდა მაგრამ აი ლამის ერთსაუკუნეა რომ ასე შემდეგ 1989 წელს ცხრა ხო და ორ ხმაში ვსაუბრობთ იმდენად მაინც ხო ისეთი ემოციური ფონი თანგდებს და ძალიან ბევრი ადამიანი მოკლედ ძალიან ვფიქრობ რომ ყველა ბევრი უნდა გავიდეს ხო ძალიან რომ აი გავამხნევოთ ჩვენი ქვეყანა და ბიჭები რა ჯარისკაცები ყოველთვის იღებდნენ მონაწილეობას და ყოველთვის მიიღებენ მონაწილეობას რა თქმა უნდა შეიძლება ვიღაცა ვერ გავიდეს გარკვეული მიზეზების გამო შეიძლება ვიღაცა სახლში იყოს თუმცა აი ეს დღესასწაულის განცდა ყოველთვის ალბათ ყოველას თან ახლავს ხო და ამასობაში მინდა ჩვენს თბილისურ ამბებს ხო ამიუბრუნდეთ ხო და ჩვენ ყოველთვის ვიხსენებდით ვიხსენებთ გავიხსენებთ იმ ეპოქალურ ადამიანებს ეს მართლაც დაუვიწყარი ისტორიები და არა მარტო თბილისური ხო ზოგადად ეპოქალური ადამიანი ეპოქალურია ამნიშნელობა იქ სად არის დაბადებული ხო ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი ყავდა ყავს და გვეყოლება კიდეც და დავიწყოთ ხო იმ პერიოდში ფასი რო გარბის ხო რომ აი მჯერა რომ ალბათ სულ გვექნება მშვიდობა რა ქვეყანაში და ვიქნები ძალიან მაგრად რა კი მშვიდობა და ჯანმრთელობა აი ამის იმ წამს რა ვქნა ჯანმრთელობა მშვიდობა მშვიდობა და ჯანმრთელობა ამის ფასი რა ვიცი რა უნდა იყოს და მოდი დავიწყოთ ხო ჩვენი ამბები ღაღანიძე და ჯემალ ღაღანიძე და კახი კავსაძე კავსაძე და მაი მოსკოვში არიან გასტროლზე და რაღაცა ქუდები იყო ფუმფულა ანდატრის ბეწვისგან მე მახსოვს ეს ხო აი მე არ მახსოვს უბრალოდ აი იმისა და შეგნით ასეთი რა რაღაცა მანძილი იყო თავსა და აი ამ იმის შორის და სადაც თურმე ჩვენებს ინახავდნენ ჰონორარს რამე საყიდლად რომ მიდიოდნენ და იმ პერიოდში ხა ესენი არავინ არ გააფრთხილა რომ იპარავენ ამ ქუდებს და ასე ხსნიან პირდაპირ რა ქუჩებიდან ქუჩებში და ესენიც ახლა ჰონორარი ამოიდეს ამ ქუდებში და მიდიან ახლა რომ იქ მეუღლეს უყიდოს ზოგმა რაღაცა ზოგმა ისა და საჩქრები საყიდლად ხო მაგრამ ну ცოტა ფულები დარჩენილი იმიტომ რომ ეს ქუდები ძალიან ძვირი ღირდა და მარა თუ ქონდა მაგარი ტიპი იყავი რა ხო და ასე სანამ შევიდნენ გუმია თუ რაღაცა არის აცალეს ამ ჯემალისაც და კახისაც ეს ქუდები და მაგრამ ქუც აღარ დაეძებნენ ეს წელი ჰონორარით ამ ქუდებში ხო იყო და იმარო წავო ხელი ნუ აეს და მე აი ესე პურდა იმას ხან ვის ეხვეწებოდნენ გვაჭამეთ და ხან ვის იმიტომ რომ დარჩნენ ასე ეს ამბავიც რაღაცა ისტორიას დარჩას ხო
კარგი რუსა და მოკლედ ახლა შემდეგ ისტორიას რა შეეხება შეეწირა კინაღამ ციფურიას ფეხი მაბამ მოკლედ პატარა ბიჭია სტუდენტი და ახლა შეყვარებული ყავს და ხო იცით ახლა ქართველი კაცი და აბა იმის გეშინი აბა ამის გეშინი ნუ ბორია და არფს არ მეშინია ვაბში არაფრის და ნუ ძალიან ისეთ ტიტიპია რა და უცებ დიდი ძაღლი არის ერთ-ერთ ეზოში დაბმული ეზოსთან და აი ამისიც არ გეშინიაო და რა ასაპარაკობო რა ასაპარაკობო ამისი როგორ უნდა შე და არ და გული უსკლება ეხა იმ ხელა მეცხვარეა გესმისა აბა ისქენი აბა ისქენ მოეფერე და ეხა ბორია ეს ნენელა და თან ჩუმად ეუნება ეხა რომ ის ცოტა მოლბეს რა ეს თუგა და რა მოლბეს და რო ეტაკა ამ იმაზე სანამ ხელი გადაუსვა თავზე მოკედ ეს გოგონას კინაღამ შეესწირა ფეხი მოაჭამა კინაღამ ძაღმა და რა ვიცი მე ეხა უყვარდა მოკედ გადარჩა ყველა თუ არა ეს გოგონა მე მარა კარგად დასრულდა მე კამპავი კი ბატონ დოდო აბაშზე და უბნელი ბიჭები უბნელი ბიჭები და ნუ ბევრი რამის თავი იყო დოდო ხო შერიგების თუნდაც მუშტიკრივის ოღონ მე კეიფიც მთავრდებოდა ეს ყველაფერი და უცებ აი უბნელი მაზე პატარა ბიჭი ისა კოლორიტი ხარო და შეყვარებულთანო წამოყვევიო რა ბიჭებსო და ვიმღეროთ გიტარაზეო დოდო მას ლაპარაკო მაგ საქმეზე როგორ გეტყვითო ვარცო და წავიდნენ ეხა და ამ ბიჭს სადაც გონია ეს გოგო ცხოვრობს და რაღაც არის თქანან ეხა და მღერიან და მღერიან და გას შვილი ეხა მეზობლებმა გამოიხედეს ესე უსმენენ ფანჯრის აფაზე თქვენგენაცო ისე ესე და ეს ფანჯერა არიღება კაცო საიდანაც ან ამ გოგოს ბებია მაინც გადმოიხედოს ან ვიღაცამ რო ისა ხო და რო დაასრულეს ანუ ბოლოდინის რეჟიმში იცეკვეს იმღერეს მოკე თავზე დაიმხეს მთელი უბანდა მეს მოხუც ქალბატონი პირველ სართულიდან რა кайიყო თქვენ გენაცო და ვის უმღერითო ვისო და აი ეს ესეო ამ გოგონასო მაგი ბებიაო ეგერ ორი კორპუსით ორი შენობით იქით თხოვობსო მარა გადასარევი ბიჭები ხარდა და გადასარევი კონცერტი შენიერი ბებია თკვილად ისმინა მარტო ყველა კაცო მეზობლები შვენიერი კონცერტი გამართეს 4 გია და გასტროლი კი ბატონო პეტერბურგში მაშინ და ლენინგრადში ხო ლენინგრადში და მე სულ ლენინგრადს ვეძახი აი ესე არა მე პეტერბურგში მომწონს გავაგზავნე ხო და მოკედ ჩასულები არიან ძველი დროა რომ აი $200 რომ მაგარი ფულია რა ხო და ნუ ჩატარეს კონცერტი და მე ახლა ქალაქში გავიდეთო და ბოშები ის აქვს გახსნილი ტირისის ხო და აბა მოდიო ბიჭო და იქნებ რაღაცაო მოვიგოთო და ერთი დიდი ფუმფულა კურდღელია თუ ყველა იმას ქენი ასე ვთქვა ყველა წააქციე თუ დაუმიზნე და წააქციე და რა არის ერთი 7 კინკილო რაღაცა წასაქცევიო და და როგორი კურდღელზე იცი საუბარი აი ადამიანზე მაღალი უფრო რაღაცა დიდი და მართლა კაცო გენომ ერთი წააქცია ყველა წააქცია და უცებ ეს ბოშები ეუნებია რო იცი რა არისო ეხა ეს რო წაიღოთო კი მოიგეთო მარა $200 უნდა დაგვიტოვოთო აჰა და შეგნითო ის არისო სურპრიზი რაღაცა რა ამათმა ეხა დაგოვნე შეკრიბეს ეს ფული ძლივს და მისცეს და სასტუმროში ეხა ჭრიან დაფლიტეს ეს კურდღელი თავის ყურებიან ყველაფერი ხო და ის რა ქვია არ არის არაფერი კაცო ან მოატყუეს ეს ის დაგოვნე რა მარა მე სამი დღე ალაგებდა დიასახლისი იმას რა ქვია სასტუმრო ოთახს ისეთი ამბავი იყო ისე დაპუტეს ეს ისე რა ქვია კურდღელი და ეხა სულ ცოტა ხნის წინ გულიკო ჩაფიძე გარდაიცვალა გენიუს ქალბატონი ნამდვილად კი კი ხო მე ის რაღაცა იმპაქტი დედოფალ ფლად იყო კი ბატონო დიდებული კარდიოლოგი და მოკლედ ხო რაღაც ამბავი გინდა ხო რო გაიხსენო მისი ცხოვრება აი თავისივე მონაყოლიდან და ძალიან და ბოლომდე დარჩა ადამიანად. ესეც მაგალითია ნამდვილად. ნამდვილად. ყველასთვის და
მოკლედ ახალი პერიოდია, რომ უკვე აღარ გვეშინიაო ეკლესიებში შესვლის და მოძღვართან საუბრის და ხო იცი ერთ პერიოდი იყო მაგათ დროს აკრძალული ეს და დაძდებდნენ ხო და ნუ შესული ვარო ეხა და აღსარება უნდა ჩავაბარო და უკვე არ სახელი განთქმული აქ და უკვე თავისი ლამის კლინიკა და რაღაც ხო და ეხა ამ მოძღვარმა ტყვილი თუ გითქვამთ სტანდარტული კითხვა და კიო ხო თურმე გაგიჟებულა ხდელი რომ რაკი რა ტყვილიო აი მაგალითად მძიმე პაციენტიო მოიყვანა ოჯახმა და ეხა იმას ხარ ვეტყვიო რომ მძიმეა და ან შეიძლება ისე ან შეიძლება ამიტომ ვატყუებდიო რომ ყველაფერი იქნება კარგად და ნუ კიო გაჭირვებით მაგრამ ვამთავრებდით მართლა პაციენტის გადარჩენითო ხო კარგიო ეგო ნუ ისე ტყვილიაო რა ხო და თუ მოგიპარავთო რამეო კიო და ეს ღდელი კიდევ ამოტრიალებულა ანუ რაო ქალბატონგულიო და ანუ 90-იანებში განსაკუთრებით მაგალითად იყო პაციენტი რომის ოჯახიც იყო ცოტა ძლიერი და თუ ჭირდებოდა პაციენტს 5 ამპულა მოჰქონდა ოჯახს 10 ამპულა ისე წამლებზია საუბარი რომელიც არიშოვებოდა აქედან გამომდინარე რომ ვიცოდიო რომ იმ ადამიანს ის 5 ამპულა ეყოფოდაო გვერდით რომ იმ ოჯახს არ ქონდაო აქედან ვიღებდიო იმ ერთ ამპულასო იმას უკეთებდიო ოღონდ მე ვეუნებოდიო რომ შენ გადაგარჩინე ამ წამალმა, მაგრამ შენ გადაარჩინე აი ეს ადამიანიცო. იმიტომ რომ შენი გაუკეთე. აი ამას თუ დავარქმევთო მოპარვასო, ხო? აი ეს მიქნიაო. ეხლა თქვენ წარმოგიდგენიათ ხო რაზეა საუბარი, როგორ ჰუმანურობაზეა საუბარი და ადამიანობაზეა საუბარი და აი ესეთ ქალბატონი დაგვაკლდა ნამდვილად. სხვათა შორის დედაც მკურნალობდა მასთან ადრე რაღაც პერიოდი იყო და ესე და აი კიდევ ის რომ ძალიან წყდებოდა გული თუ რატომ დაიკარგა ექიმსა და ბევრ პაციენტ შორის ნდობა და რატომ არის რომ აი მაგალითად ეხა არის როგორ ერთი ექიმი რო დაგისვამს ხო დიაგნოზს მიდიხარ მეორესთან მიდიხარ მესამესთან ეს ყველაფერი და ამაზე მткиვა გული და ეს ყველაფერი კიდე გამოიწვია იმან რომ არ არის ურთიერთობაო პაციენტსა და ექიმ შორისო აღარ უსმენსო ექიმი პაციენტს ადრე იყო პაციენტი რომ შემოვიდოდა თავის ამბებს წვებოდაო და იმდენად მე შევდიოდი ურთიერთობაში შეიძლება მარტო საუბარს გაეხადა ეს ადამიანი იმ მომენტში კარგათო აქედან გამომდინარე თუ აღდგება პაციენტსა და ექიმ შორის მეგობრული და ურთიერთობაო იმიტომ რომ აი მაგალითად თვითონვე ამბობდა რომ ბევრი პაციენტი ოჯახი მერე გამხდარა ჩემი მეგობარი ოჯახიო რა ძალიან ნაცნობი ამბავი არის დავამატებ ბებიაჩემ 50 წელი იმუშავა ჩაჩავას სახელობის ინსტიტუტში ხო ა პედიატრი იყო მე ერისთავი და სუ აი ესეთ რამეს ამბობდა რომ ექიმი ჯერ უნდა იყოს ადამიანი და მეგობარი უნდა იყოს ერთი დავასრულების რას ამბობდა და მე ექიმი და შენ შეგიძლია სიტყვით მოარჩინო პაციენტი აი აი კი ბატონო ხო და ანუ მართლა ესეთ კვილად მოუბარი იყო და რამდენი მე ზუსტად აი მეგობარი ახსენე რომ ძალიან ბევრი აი ესეთი მისი პაციენტი გახდა და პაციენტების ოჯახები მე მეგობრნენ და ძალიან ბევრი მონათლა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ყველაფრის თავი და თავი და საწყისი არის ადამიანური ურთიერთობები. ჩვენ ჯერ ვართ ადამიანები და მე ის სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენელი. ხო და აი ამ ლამაზი ურთიერთობებით მინდოდა რომ ასე დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი საუბარი. რუსა ძალიან დიდი მადლობა და კიდევ ერთხელ მოდი ჩვენს მენელს და მაყურებელს ხვალინდელი დღე მიბულოთ 26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობის დღე და მშვიდობა უპირველეს ყოვლისა ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა მშვიდობა ყველას ჩვენ ერთად. კი, ნამდვილად. კარგად ზამთრობთ ნახვამდის.